COVID-19-ის გამომწვევი ახალი ვარიანტი ომიკრონი ხშირ შემთხვევაში მიმდინარეობს მსუბუქად. მნიშვნელოვნად დაბალია გართულებების, ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილის რისკი, განსაკუთრებით ვაქცინირებულ პირებში. პაციენტის მართვა შესაძლებელია ოჯახის ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. ამ ეტაპზე ომიკრონით ინფიცირებულ პირთა მხოლოდ 3%-ს დასჭირდა ჰოსპიტალიზაცია. პაციენტების უმრავლესობას არ ესაჭიროება ლაბორატორიული და ან ინსტრუმენტული კვლევები, ხშირად არც მედიკამენტური მკურნალობა. ომიკრონისთვის დამახასიათებელი სიმპტომებია ყელის, თავის ან წელის ტკივილი. სურდო, ზომიერი ცხელება, თხელა, ღამითოფლიანობა, საერთო სისუსტე. აღნიშნული სიმპტომების გამოვლენისთანავე დარჩით სახლში ან გადადით იზოლირებულ სივრცეში. შეზღუდეთ ოჯახის წევრებთან კონტაქტი და აუცილებლობის შემთხვევაში მათთან ურთიერთობისას გამოიყენეთ პირბადე. სახლის პირობებში რამდენადაც შესაძლებელია იყავით ფიზიკურად აქტიური, მიიღეთ საკმარისი რაოდენობის სითხე, ხშირად გაანიავეთ ოთახი. დაავადების გართულების შემთხვევაში დავკავშირდით ოჯახის ექიმს ან დარეგეთ 1522-ზე და ისარგებლეთ ონლაინ კლინიკის მომსახურებით. იმისთვის, რომ თავი დავიცვათ ვირუსისგან, მნიშვნელოვანია ვაქცინაცია, განსაკუთრებით ასაკოვან და ქრონიკული დაავადებების მქონე პირებში. თავრობამ გააგრძელა წახალისების კამპანია. 50 წელს გადაცილებული ყველა ის მოქალაქე, რომელიც COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის პირველი დოზით აიცრება, ერთჯერადად 200 ლარიან დანამატს მიიღებს. ამავე ასაკობრივი ჯგუფის პირები ბუსტერ დოზით აცრის შემთხვევაში 100 ლარს მიიღებენ. რეკომენდაციები ინფიცირების პრევენციისთვის. მოერიდეთ ხალხ მრავალ ადგილებს. გაიკეთეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეებში, ხალხ მრავალ ადგილებში და იმ ადამიანებთან ახლოს კონტაქტის დროს, რომლებსაც აქვთ კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. დაიცავით 1 მეტრიანი ფიზიკური დისტანცია. ხშირად დაიბანეთ ხელის საპნითა და გამდინარე წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. გახსოვდეთ, ინფექციის გავრცელების შეჩერება თქვენს ხელშია. აიცერით, გაიკეთეთ ბუსტერი, დაიცავით საკუთარი და საყვარელი ადამიანების სიცოცხლე.